ეს არის ჩემი გზა საქართველოსკენ, ანუ რამ განაპირობა ის, რომ დავბრუნდი საქართველოში, დავრჩი საქართველოში და დღესაც მოვაწეულობ საქართველოში. ჩემთვის ეს გზა არ არის მხოლოდ ჩემი პირადი გზა, ეს არის დიდად განპირობებული ჩემი წინაპრებისგან, მათი გავლენა ჩემზე, მთელი ის გარემო, რომელშიდაც მე ვიზრდებოდი და რომელიც მთლიანად იყო მიმართული საქართველოს კერძით, თუმცა მაშინ არც ჩასვლა არ შეგებოდა, არც არანაირად უშუალოდ რამეს გაკეთება საქართველოსთვის, მაგრამ ძალიან დიდი იყო ის სტიმული ყველა იმ ადამიანებს, რომელსაც მე ვიცნობდი ემიგრაციაში, რომ რამენაირად საქართველოს დამოუკიდებლობისთვის რამე გაეკეთებინა. მე მომეცა შანსი, როცა გავხდი მინისტრი ჯერ, რომ რეალურად რამე გამეკეთებინა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, და ეს მინაჩნია ძალიან დიდი ჩემთვის პირველება, და შემდეგ რომ გამეგზელებინა ის მოღვაწეობა საქართველოში და საქართველოსთვის, მისთვისაც მეგონი ყველანი ემიგრაციაში დაბადებული ვარ. ეს ავტობიოგრაფიული წიგნი არის? არის ავტობიოგრაფიული და ამავე დროს ძალიან დიდი ნაწილი არის სწორედ იმ წინაპრების შესახებ, იმ ემიგრაციის შესახებ, რომაც შექმნა ის გარემოცვა, რომელიც გამოც მე ვარაცვა. როცა ჩამოვიდი, როგორც ელჩი ჯერ და როგორც მინისტრი, უკვე იქ რომ ვიყავი საფრანგეთში, გამომცემელი გამოჩნდა, რომელიც თხოვდა, თქვა, რომ ინტერესი არის თქვენ პიროვნების მიმართ და როგორ შეიძლება დღევანდელ დღეს ამ გლობალურ სოფლიოში, რას ნიშნავს, როცა ადამიანი დაბადებული ერთ ქვეყანაში მეორე ქვეყანას ემსახურება და ამ ყველაფრის ახსნა, რადგან ფრანგებისთვისაც ეს იყო ძალიან საინტერესო, მან იქ ბევრი ემიგრანტი ცხოვრობს სხვადასხვა ქვეყნიდან და ეს გახსნილობა, ასე ვთქვათ, შეიძლება ერთის მოქალაქე იყო, მაგრამ მეორეზე მოწუნავდე, მათთვისაც საინტერესო იყო და მე აღმოაჩინე, თუმცა ქართველებისთვისაც მე ძალიან საინტერესო იქნება. აი, ნახეთ, ყველამ ვიცით, რომ ეს ორი წმინდანი ყავს მე-20 საუკუნეში დაბადებული, წმინდანად აღიარებული და სწორედ იმათი კლიდან ახარ თქვენ მოსული. გამიგეთ? მე შეიძლება ძალიან ხმამაღალი სიტყვები გამომივიდა ეს, მაგრამ ეს ხო რეალობა არის. თქვენ აქაური ცოდნით არ ახართ დახუნძულული. თქვენ ხართ იმ ძველი ფესვებიდან დახუნძულული და იმ გზაზე დამდგარი და იქიდან ნანახი საქართველოთი არსებობს.